დღეს თავარი საარჩევნო დებატები რუსთავიოზე. საარჩევნო უბნების გახსნამდე ზუსტად 34 საათით ადრე 6 პარტიის ლიდერი ერთმანეთს შეხვდება აქ, არჩევანის სტუდიაში. ქართული ოცნება. ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას 4 წლის თავზე ვპირდებით ფისობრივად განსხვავებულ საქართველოს. ნაციონალური მოძრაობა. ჭირდება წინსვლა და აი აქ არის გასაღები ნაციონალური მოძრაობის. მოგესალმებით ბატონო. სახელმწიფო ხალხისთვის. ეს არის პარტია, რომელიც ემსახურება ხალხს და მე ბოლომდე ვიქნები ხალხის სამსახურში. თავისუფალი დემოკრატები. ვაქცევთ საქართველოს უფრო უსაფრთხო ქვეყანად, რეალურად შექმნით უკეთეს ცხოვრებას. ლეიბორისტული პარტია. ჩვენ ოლიგარქიულ წყობას დავანგრევთ. და რესპუბლიკელები. ჩვენ ვართ პარტია, რომელიც მიუძღვებით ქართულ საზოგადოებას ევროპული კეთილდღეობისკენ. 6 ლიდერი და პარტიების მთავარი სახები აქ თქვენს კითხვებზე საპასუხოდ მოდიან. ერთად გავარკვიოთ, ვინ როგორ აპირებს საარჩევნოდ გაცემული დაპირებების შესრულებას. ყველა მთავარი პრობლემა, რაც გაწუხებთ და ყველა მთავარი კითხვა, რომელსაც თქვენ დასვამდით. მთავარი პოლიტიკური ლიდერები თავარ საარჩევნო დებატებში, აქ რუსთავიორზე, არჩევანში.